მარ ეს პოლიტიკური ფაქტორი ისიც შეულებრივ ისტორიის შეულებრივ ის იქნებოდა რა რიგითი წევრი ესე რომ ბევრი რაღაცა ისეთ მეებს განაპირობებს ხოლმე რა თქვათ იგივე თქვათ ერთად ჩვენთვის იცით სტალინი როგორი ის არის რა უარყოფით კონტექსტშია ყველა მაგრამ არის რაღაც მომენტები რომელიც თქვათ თუნდაც იგივე ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალიის აღიარება. თქვენ იცით რომ ჩვენ კი გამოვაცხადეთ ავტოკეფალია. პირველი რესპუბლიკის დროს დამოუკიდებლობა როდესაც მოვიპოვეთ, მაგრამ მას მსოფლიოში არავინ არ ცნობდა. ჩვენ აი თვითგამოცხადებული ის ვიყავით. იმიტომ რომ რაიმე იურიდიული დოკუმენტი სავით არ იყო ისე თვალსაჩინო, არ ქონდა და არავინ არ ცნობდა. და შემდეგ 1953 წელს სტალინმა დაიბარა რუსეთის პატრიარქი და მას დაავალა რომ ეცნო საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია. გესმით თქვენ ხო რა ხელა უზარმაზარი ის არის, იმიტომ რომ რუსეთისგან გამოყოფილი ვიყავით ჩვენ და რუსეთი თუ არ გაღიარებდა ისე სხვა არავინ არ გაღიარებდა საერთოდ. რუსეთს აღიარებთ. მაგრამ აი 1990-იან წლებამდე სოფლიოში მაინც არავინ გვაღიარებდა. ილია მეორის ძალიან დიდი ძალისხმევით მან შეძლო რომ აი უკვე კონსტანტინოპოლის და იმ პატრიარქებმა და იმ საპატრიარქოებმა გვაღიარეს. ეხლა აი ეს რამდენი წელი იქნება რა 30 წელი იქნება რა რაც გვაღიარეს როგორც ავტოკეფალური ეკლესია. ეხლა ეს არ არის ცნობილი რა ესეთი ის, იმიტომ რომ არ აკეთებენ ამაზე აქცენტს და თქვენ მაინც უნდა იცოდეთ რომ ეს საკმაოდ საინტერესო მომენტები ილია მეორის დამსახურება თუ არის ჩვენ ამ ისტორიაში ერთ-ერთი უდიდესი ეგ არის რომ მიაღწია იმას რომ დასავლეთის ამ ეკლესიებმა აღიარეს საქართველოს ავტოკეფალია. მაგრამ აღიარეს აი როგორც მერვე იმ ჩამონათვალში ერთ-ერთი ბოლო აი მსოფლიო ეკლესიათა მართლმადიდებელ ეკლესიათა ჩამონათვალში. და ამიტომ ძალიან ისეთი ბევრი რთული საკითხებია და ჩვენ კიდე ბევრი გვაქვს საბრძოლველი და იურიდიული დოკუმენტების მოპოვებაც გჭირდება, რომ ჩვენი ადგილი დავიკავოთ ამ სოფლიო ეკლესიათა, აი ამ, იმიტომ რომ ერთ-ერთი უძველესი ეკლესია ვართ, ხო? ჩვენ უკვე პატრიარქი გვყავთ და რომელ საუკუნეში, ხო? დამოუკიდებლობა ავტოკეფალია ვახტანგ გორგასლის პერიოდში მოვიპოვეთ რა. ხო, მოკლედ ჩვენ გადავედით სხვა. ჩვენ შეგვიძლია რომ უკვე დავიწყოთ? ხო, შეგვიძლია უკვე დავიწყოთ. ძალიან კარგი. მოგესალმებით ყველას. როგორც იცით, ჩვენ ძალიან საინტერესო ლექციათა ციკლს ვაკეთებთ, რომელსაც ქვია ქართული საქართველოს ევროპული გზა და სწორედ პირველი ჩვენი თემა არის სოლომონ დოდაშვილი და 1892 წლის ამბება და ნიშნულ თემაზე წაგვიკითხავს ძალიან საინტერესო ლექციას ბატონი ჰენრი კუპრაშვილი. ხო, ეხლა მაინც კორექტირება შეიძლება ლექციის თემა ალბათ საქართველოში ევროპეიზმის ფუძემდებელი. დიახ. ეს რომ იყოს. დიახ. მომარაჯობებს. დიახ. საქართველოში ევროპეიზმის ფუძემდებელი. ალბათ ეს იყოს და ამით დაიწყეთ ალბათ ესა თქვენი ის. ეხლა ძალიან ესე იგი საინტერესოა მე მინდა რისკენ თქვენი ყურადღების გამახვილება. თქვენიცით ჩვენ ევროპისკენ გვაქვს ტოლვა და მთელი ჩვენი არსება, ალბათ ნებისმიერ ქართველს რომ შეეკითხო, აი ევროპელად თვლის თავის თავს უფრო და ევროპისკენ ისრაფის. მაგრამ აი პირველი თქვათ ჩვენი ევროპელობის აი ესეთი ევროპელები რომ გავხდით იდეოლოგიური თვალსაზრისით და პოლიტიკური კურსი ავიღეთ ევროპისკენ და იმის შემდეგ ვართ დამკვიდრებულები და ჩამკვიდრებულები ამ ევროპულ სივრცეში, ამ იდეოლოგიურ სივრცეში. თქვენ ხომ ვერ მეტყვით ვინმე საიდან იწყება, რომელი საუკუნიდან? აი ხომ არ გაქვთ ამ კუთხით რაიმე ისა? ეს არის, კარგით რა კი, ეს არის მირიან მეორე ქართლის მეფე, რომელმაც აირჩია ქრისტიანობა, ხო სახელმწიფო რელიგიად გამოაცხადა. და თქვენ იცით იმ პერიოდში ძალიან დიდი ბრძოლა მიდიოდა აი კავკასიაში, სამხრეთ კავკასიაში ჰეგემონობისთვის, ირანელები თუ ბიზანტიელები. და აი ამ ბრძოლაში ქართლის მეფემ არჩია ბიზანტია. ესე იგი ევროპის გზა. ჩვენ მივიღეთ ქრისტიანობა და ამით ვაღიარეთ კიდეც ის ევროპული ღირებულებები. მიმიხვდით ხო? ესე იგი ვაღიარეთ აქედან და იქიდან ვართ ჩვენ უკვე აი ევროპელები სულით და ხორცით რა როგორც იტყვიან. თორე ჩვენ მანამდე თქვენ იცით რომ შეიძლება ითქვას ირანის პროვინცია ვიყავით თითქმის. თითქმის 2000 წელით შეიძლება რომ მოვითვალოთ რა. ირანის ჩვეულებრივი პროვინცია ვიყავით. იმიტომ რომ თქვენ თუ გახსოვთ აი ქართლის ცხოვრებიდან ფარნავაზ მეფემ თქვენ იცით ხო ფარნავაზ მეფის ისტორია და თქვათ ქართული ენა რომ რეფორმა მოახდინა ძველი წელთაღრიცხვის მესამე საუკუნე. გახსოვთ ხო ისტორიიდან მეფე ფარნავაზი და მისი რეფორმები. აი იმ პერიოდში ფარნავაზმა ვისგან გაინთავისუფლა თავი? ირანელებისგან, ხო? ესე იგი ჩვენ მაშინაც კი უკვე აღმოსავლეთ საქართველოს ელაპარაკი. დასავლეთ საქართველო თქვენ იცით ძირითადად უფრო ბერძნებთან ჰქონდა კავშირი და ბერძნების ახალშენები და ისინი ამ პერიოდში მაკუთხით იყო უფრო დაკავშირებული ხოლმე. და შემდეგ ვთქვათ აი ამ ქრისტიანობის მიღების შემდეგ უკვე ჩვენ აი მთლიანად პოლიტიკურად მივეჯაჭვეთ ევროპას. თუმცა ირანი მაინც თავისას ცდილობდა და ყოველთვის ცდილობდა რომ მისი გავლენის ქვეშ მოქცეულიყავით და მის შემადგენლობაში ყოფილიყავით. და გარკვეულ პერიოდებში კიდევაც ახერხებდა თქვენ გახსოვთ მაგალითად ერეკლე მეორემდე, ანუ მე-18 საუკუნის ბოლომდე, თითქმის ბოლო 100 წელიწადი ქართლის და კახეთის მეფეები იყვნენ ირანის პროვინციის ოფიციალურად იყვნენ ირანის ერთ-ერთი პროვინციის, ანუ ქართლის, ან კახეთის მმართველები, რომელსაც ნიშნავდა ირანის შაჰი. და ჩვენ ვეძახდით მათ მეფეს უბრალოდ და ირანი არ გვიშლიდა, ირანის შაჰები არ გვიშლიდნენ მაგას, რომ მეფე დაგვეძახა, ვთქვათ, ვახტანგ მეექვსე, ჩვენ ხო ვიცით, უზარმაზარ ჩვენთვის რამხელა დიდი მეფე იყო და როგორი ის ჰქონდა ამ კუთხით ჩვენ სიმას ვეცვით ეს. ესე იგი, აი ქართველებისთვის ცოტა წარმოუდგენელიც კი არის, ხო? აი ამ კუთხით რომ იმას ავქნათ ისა რომ ვახტანგ მეექვსეზე წარმოვიდგინოთ რომ ეს არის რაღაც ირანული სახელი და ის ჰქონდა ოფიციალურად და რომ ეს ირანის პროვინციის მოხელეა დანიშნული. თანაც მუსლიმანი უნდა ყოფილიყო აუცილებლად ქართლის და კახეთის მეფეები. ბოლო 100 წელიწადი ეს მართავდნენ მუსლიმანი მეფეები და შესაბამისად ძალიან დიდი იყო Იმიტომ რომ ელიტა, პოლიტიკური ელიტა მუსლიმანები იყვნენ ფაქტიურად ქართლში და კახეთში და შესაბამისად საზოგადოებას და ხალხიც ამ კუთხით არ იყო შორს რა ამ ირანული ადაწესებიდან და ჩვეულებრივი ცხოვრების წესიდან. Ეხლა ეს თქვენთვის არავის არ უთქვია ალბათ, ხო? Მაგრამ აი ქართლის რეალურ ისტორიას თუ შეხედავთ, ბევრი რაღაც ასეთი რაღაცა ჩვენთვის არის. Და ესე იგი, როგორც აღვნიშნეთ, ევროპისკენ ჩვენი, როდესაც თქვით რომ მირიან მეორემ ეს პოლიტიკური კურსი აიღო ევროპისკენ და ჩვენ ევროპულ ღირებულებებზე ვითარდებოდა, ხო, საქართველოს ის დავითის პერიოდი იყო, თამარის პერიოდი იყო, ხო, ის ევროპულ ღირებულებებზე იყო აგებული ჩვენი იდეოლოგიაც, სახელმწიფოებრივი მმართველობაც, ყველაფერი, ხო, იმ პერიოდში. მაგრამ შემდეგ ჩვენ ევროპის გზა გადაგვიკეტა, ვინ გადაგვიკეტა, აბა თუ მეტყვის ესა რუსეთმა ალბათ. არა. ევროპის გზა ჩაგვიკეტა ოსმალებმა. ეს იყო 1453 წელი, როდესაც ოსმალეთის იმპერიის სულთანმა მეჰმედ მეორემ აიღო კონსტანტინოპოლი, ბიზანტიის იმპერიის დედაქალაქი და კონსტანტინოპოლი გახდა ამ ოსმალეთის დედაქალაქი, რომელსაც შემდეგ ეწოდა სტამბული, ხო, ისტამბული. აი, იმ პერიოდიდან უკვე ევროპის გზა ჩვენთვის ჩაიკეტა მთლიანად. ჩვენ აღმოვჩნდით უკვე მთლიანად ამ აზიურ და აზიელების გარემოცვაში. ეულებათ რა ფაქტიურად. ეხლა ქრისტიანები ჩვენ ვიყავით მარტო და იყვნენ სომხები კიდევ, მაგრამ სომხები განსხვავებული, ცოტა განსხვავებულია, მართლმადიდებლები არ არიან, ისინი გრიგორიანელები არიან, ქრისტიანები არიან, მაგრამ ჩვენგან განსხვავებული ოდნავ ქრისტიანობა აქვთ და უფრო პროირანული იმის მხარეს არიან და ირანი მფარველობდა ყოველთვის სომხებს. იმიტომ რომ ჩვენ როდესაც აი აღნიშნეთ მირიან მეორის პერიოდი, იქ მაშინ ბრძოლა მიდიოდა დიოფიზიტებსა და მონოფიზიტებს შორის. თქვენ იცით, დიოფიზიტები ეს ქრისტეს ორბუნებიანობას რო აღიარებს და ჩვენ და მონოფიზიტებს მფარველობდა ირანი. მფარველობდა, იმიტომ რომ იმას რო შეწინააღმდეგებოდა ბიზანტიას და შესაბამისად აი ამ სომხებმა აირჩიეს პროირანული კურსი მაშინ და ჩვენ ავირჩიეთ პრობიზანტიური. მოკლედ აი ამ მე-15 საუკუნის შემდეგ საქართველო მთლიანად მოწყდა ევროპას. და შემდეგ უკვე რუსეთმა რომ დაგვიპყრო 1801 წლიდან, აი მაშინ გაჩნდა ჩვენთვის პატარა სარკმელი რუსეთის გავლით ევროპისაკენ. ხო? მანამდე ჩვეულებრივი კარები გქონდა, გავდიოდით ევროპაში, ხო, ბიზანტიის საშუალებით. ეხლა რაღაც პატარა სარკმელი რუსეთის გავლით, იმიტომ რომ რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში აღმოჩნდით და რუსეთის გავლით შეგვეძლო ევროპას დავკავშირებოდით. ესე იგი, აი ესეთი მდგომარეობა იყო 1801 წლისათვის. მთლიანად აზიური სივრციდან, აზიური, იმიტომ რომ ირანული, ირანის პროვინციის იმიდან აღმოვჩნდით რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში 1801 წლიდან, ხო? და აი ამ დაპყრობის, საქართველოს დაპყრობიდან, სადაც 4 წელიწადში კონკრეტულად 1805 წელს 1805 წლის 17 მაისს ну რამდენი 215 წელი იქნება გასული ხო სადღაც დაიბადა ქიზიყის სოფელ მაღაროში ქიზიყი ხომ იცით კახეთი საქართველოს ხომ იცით კახეთში საქართველოში კახეთი ხომ იცით კახეთში ქიზიყი ხომ იცით და ქიზიყში სოფელი მაღარო აი ამ სოფელ მაღაროში სადღაც მიყრუებულ სოფელ მაღაროში დაიბადა ადამიანი რომელმაც მიუხედავად იმისა, რომ სულ 31 წელი იცოცხლა. Ხვდებით, ხო, 31 წელი. აქედან შეგნებული ცხოვრება რამდენია? ხო? სადა 15, 16, 18 წლიდან, ხო? ესე იგი, როგორი მცირე, 10-12 წელი შეგნებული ცხოვრება იცოცხლა. მიუხედავად ამ ხანმოკლე პერიოდისა მისი ცოცხლის თავისი მოღვაწეობით შეძლო დაემკვიდრებია საპატიო ადგილი ჩვენ სახელოვან ქართველ მამულიშვილთა თანავარსკვლავედში ქიზიყელთა ამ დიდმა წინაპარმა წარუშლელი ნათელი კვალი დატოვა საქართველოს ისტორიაში ხო ვინ იყო ეს კაცი? ხო ერთი იმას ნახავ ერთწუთით, აი ეს ლონდონდაშვილი რომ იმაშიც გამოვაჩინოთ, ერთწუთით. ასე. ეს იყო ეროვნულ გამანთავისუფლებელი მოძრაობის მედროშე. ეროვნულ გამანთავისუფლებელი მოძრაობის მედროშე. ამ მოძრაობაში მისი პროგრესულ დემოკრატიული მიმართულების იდეოლოგი. ქართული ევროპეიზმის ფუძემდებელი, განმანათლებელი, ფილოსოფოსი, ჟურნალისტი, პედაგოგი, პოლიტიკოსი, საზოგადო მოღვაწე. ეს ლაპარაკია 200 წლის წინანდელ ამბავზე. ეს ლაპარაკია მე-19 საუკუნის პირველ მესამედზე, ხო? და ხო გაქვთ წარმოდგენილი ჯერ ეხლა თქვათ აი თუნდაც იგივე სოფელი მაღარო რა არის და მაშინ რა იქნებოდა იმ პერიოდში ხო ოცდაორი წლის ქიზიყელი სოფლელი ყმაწვილის მიერ დაწერილი სადიპლომო ნამუშევარი ლოგიკა პეტერბურგის უნივერსიტეტის ავტორიტეტულმა საბჭომ სახელმძღვანელოდ აღიარა სწავლულებით მდიდარ მე-19 საუკუნის რუსეთის იმპერიაში. ახლა გაქვთ წარმოდგენილი? სოფლიდან ეს ბიჭი წავიდა იქა და 22 წლის უკვე მისი დაწერილი სადიპლომო ნამუშევარი რუსეთის იმპერია მაშინ ძალიან ძლიერი უზარმაზარი იმპერია და სწავლულები უნივერსიტეტების ყველაფერი იყო ხო მაშინ იქა და იქ სახელმძღვანელოდ აღიარეს მისი ლოგიკა. ეხლა ეს ჩვენთან ეხლა ფაკულტეტების საბჭოები და ის რომ არის და რაღაცეები და ესეთის ცოტა სხვა არის სხვა სივრცეში ვცხოვრობ და მაშინ უნივერსიტეტის საბჭო ეს კორიფეების და მართლა მეცნიერების და ცოტა სხვა სივრცე იყო და სხვა და მის მიერ აღიარებული ასეთი თქვათ რაც როგორ აღიარეს მაგარსკი მე მგონი რუსულად თქვენ იცით გვარები რუსეთის იმპერიაში, როდესაც შემოვიდნენ რუსები, დაბოლოება იყო რუსული. დოდაევი იყო ეს, დოდაევათ იწერებოდა. და იქ კიდევ თავისი ის ჰქონდა ფსევდონიმი მაგარსკი, ესე იგი მაღაროელი რა, ვთქვათ, აი იქიდან ესეთი ისა. Უნდა აღინიშნოს, რომ ამ ქიზიყელი ხმაწვილის სახელი ფიგურირებს მსოფლიოს აი იმ პერიოდის სახელმოხვეჭილ მეცნიერთა გვერდით. მაგალითად, სადღაც 1840 წელს გამოვიდა ფილოსოფიის ისტორია, ისტორიის მეოთხე ტომი მაშინ. და იქ აღიარჩაწერილია. ასევე შემდეგ გამოდის ახალი დროის ფილოსოფიის რაღაც წიგნი დიდი იქაც. და ასე შემდეგ იქ ფილოსოფიურ ლექსიკონებში და სხვა. და რაც კიდევ ერთ-ერთი ძალიან საამაყოა ის, რომ იგი პირველი ქართველია, რომელიც მეცნიერული ნაშრომისათვის შეყვანილი იქნა ბროკჰაუზისა და ეფრონის ენციკლოპედიებში. ხო? ეს ხომ აი მართლაც უზარმაზარი თქვათ, ესე იგი რა ნიჭი უნდა ქონებოდა ამ ბიჭს, ხო? რა ნიჭი უნდა ქონებოდა, რომ აი სოფლიოში უცბად თანაც აი პატარა შესაძლებლობა გავიდა სოფლიდან, ცოტა ისავლა იმაში და უცბად თავისი ნიჭი როგორი შეძლო მის უნარის და იმის გამოვლენა. ესე იგი თქვენ ხო გაქვთ წარმოდგენილი მას რო დაცლოდა, ხო? ცოტა მეტი ეცოცხლა. იმიტომ რომ ის შემდეგ ამ მეცნიერული მიდან ამ ეროვნულ-განმათავისუფლებელ მოძრაობაში გადაერთო, ხო? თავიც გაწირა. და უკვე ამისთვის აღარ ეცალა. აი რომ დარჩენილი იყო ამ იმაში, თქვენ ხო გაქვთ წარმოდგენა სოფლიო რა დაკარგა, ხო? რა დონის ადამიანი დაკარგა. მოკლედ ეს ხმაწვილი გახდათ სოლომონ დოდაშვილი, რომელიც სამწუხაროდ მივიწყებულია, ხო? ქართველთა ძალიან ახალგაზრდებს გულისხმობ ამ შემთხვევაში. დიდმა ნაწილმა არც იცის, ხო? არ იცის და არც არის დაფასებული. დღეს ახლა იცნობენ, რა ვიცი, ვის არ იცნობენ, ხო? ცნობადობის იმით. და ამ დროს აი ასეთ პიროვნებას ნაკლებად იცნობენ. ილია ჭავჭავაძემ აღიარა იგი ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობის პირველ მედროშედ. ილია ჭავჭავაძე. თქვენ იცით ის. გაზეთ ჟურნალი დროების წლისთავი იყო იუბილე და იქ სერგეი მესხი ილაპარაკა რაღაც მიღწევებზე რაღაცა და შემდეგ ილიამ იქ აღნიშნა რომ ჩვენო, ესე იგი ჩვენი მოღვაწეობა და ილია ჭავჭავაძე იცით რომ 60-იანელების ლიდერი იყო, ხო? ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერი იყო. და იგი ამბობს რომ ჩვენი წინაპარი, ჩვენ წინ იდგა სოლომონ დოდაშვილიო. ის პირველი მედროშე იყო ამ ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობის. სწორედ დოდაშვილი იყო ეს პიროვნება, რაზეც ჩვენ ვილაპარაკეთ. რომელიც 1830-32 წლებში ალექსანდრე ორბელიანსა და ელიზბარ ერისთავთან ერთად შეთქმულთა ფარული ორგანიზაციის ერთ-ერთი ხელმძღვანელი იყო და დაიღუპა მოწამეობრივად სამშობლოს თავისუფლებისათვის ბრძოლაში. ეხლა მაის ჩამოვთვლიმე 1827-32 წელიწადი. Ამ პერიოდში, როდესაც ის აქტიურად გამოვიდა ასპარესზე. ხომ, რამდენი წელია? 5 წელია რა. 5 წელიწადი. ახალგაზრდა ბიჭი და ამ 5 წელიწადში რეები მოასწრო, რა მოასწრო, რა გააკეთა. ასწავლიდა თბილისის კეთილშობილთა სასწავლებელში ლოგიკას, რიტორიკას, ქართულ სიტყვიერებას, გეოგრაფიას. მან შეძლო მოწაფეებში ეროვნული გრძნობების ნიჭისა და უნარის გამოღვიძება და ამოძრავება. საქართველოს ახალი დაპყრობილია, ხო? სულ ახალი დაპყრობილია. სწორედ დოდაშვილის გამოზრდილმა თაობამ აიღო მისი სიკვდილის შემდეგ ეროვნული მოძრაობის დროშა. ვინ იყვნენ დოდაშვილის მოწაფეები? დიმიტრი ყიფიანი. თაწმინდა ჩაფიქრებულა ხო გახსოვთ აკაკის ლექსი. ნიკოლოზ ბარათაშვილი, ესეც სოლომონის მოწაფე იყო. დაწერა მან სახელმძღვანელოები, ესე იგი ამ 5 წელიწადში. სახელმძღვანელოები. შეადგინა ლექსიკონი. აქვეყნებდა საჟურნალო სტატიებს, ფილოსოფიურ შრომებს. ლოგიკას გარდა, ლოგიკის მეთოდოლოგია, რიტორიკა და სხვა. შეადგინა და 1831 წელს გამოსცა შემოკლებული ქართული გრამატიკა. გააკეთა ძველი ქართული ლიტერატურის პერიოდიზაცია. მუშაობდა საგამომცემლო კომიტეტში და ხელმძღვანელობდა თბილისის, მაშინ თბილისი ერქოთ, ხო მიცით ეს? თბილისი კი არა, თბილისი ერქვა. თბილისის უწყებანის ქართულ ენაზე გამოცემას. მაშინ ეს პირველი გაზეთი იყო, ხო, ფაქტიურად, რომ საქართველოს ახალი დაპყრობილი და რუსეთმა გადაიწყვეს საგამომცემლო რაღაცეებიც და მაშინ იმ პერიოდში სწორედ ეს გაზეთიც გამოვიდა. და ამ ქართულ ენაზე სწორედ სოლომონ დოდაშვილი გამოსცემდა მას. მისი რედაქტორობით გამოდიოდა კიდევ აი ამ გაზეთის ეს რა ქვია სალიტერატურო ნაწილი დამატება. ხო, ну ესე იგი მართლაც აი როგორი ნიჭიერი უნდა ყოფილიყო იგი, რომ მაშინდელი ევროპის ჟანდარმა წოდებულ რუსეთში უპატრონოს, ღარიბს, უგვაროს, ხო? შეგნებული ცხოვრების ასეთ ხანმოკლე პერიოდში ასეთი სიმაღლეები დაეწლია, ხო? აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმის აღნიშვნას, რომ ის უგვარო იყო, ხო? ის გლეხის წოდებიდან იყო. და მაშინდელი თავადაზნაურობა 100 ადვილად, ქართველი თავადაზნაურობა მით უმეტეს, 100 ადვილად კი არ უშვებდა თავის წრეში ადამიანებს. ის ზემოდან უყურებდა და გლეხი მას თავის ღმათ და იმად მიაჩნდა. მაგრამ ეს იმდენად ნიჭიერი, იმდენად ძლიერი იყო თავისი გონებით, ტვინით, საქმიანობით, რომ იქ ეს საზღვრები დაანგრია და დაძლია ის ძალიან დიდი სიმაღლეები. ეხლა მღვდელი შვილი იყო ის. და მღვდელი, თქვენ იცით ეხლა იმ პერიოდში სასულიერო წოდება საქართველოში ეს იგი სასულიერო წოდება ასეთ ცალკე არ არსებობდა რუსეთის შემოსვლამდე. იყო თავადაზნა ურთაწოდება და იყო გლეხობა. Და სამღვდელოება ცალკე არ ითვლებოდა, როგორც წოდება. Ეგ როგორ იყო იცით, თქვათ ეპისკოპოსები, პატრიარქი და ესენი თავადაზნაურობაში გადიოდა, მღვდელი გლეხთა წოდებაში გადიოდა. მერე 1808 წელს შემოიღო რუსეთმა სასულიერო წოდება საქართველოში და თქვათ იქიდან არის უკვე თქვათ აი ეს წოდება ცალკე რა, ფენა ცალკე გამოიყო რა. Ეხლა პეტერბურგში სწავლისას სოლომონ დოდაშვილმა გაიცნო თეიმურას ბაგრატიონი, ბაგრატიონი, იოანე ბაგრატიონი, ბატონიშვილები, რომლებიც გადასახლებული იყვნენ პეტერბურგში. Თქვენ ხო ვიცით, რომ რუსეთმა როდესაც დაიპყრო საქართველო, შემდეგ ეს ბაგრატიონები თითქმის ყველა გაასახლა. რუსეთში რომ აქ რაიმე ის არ დარჩენილიყო, რომ ამათ აჯანყება არ მოეწყოთ, ან რაღაც არ იმას ექნათ და ტახტისთვის ბრძოლა არ დაეწყოთ. ამიტომ განარიდა საქართველოდან გადაასახლა ამ რუსეთის ამ დიდ იმპერიაში. ახლა როგორც აღნიშნეთ, ფილოსოფიის მაგისტრის წოდება მიიღო 1827 წელს, დაამთავრა პეტერბურგის უნივერსიტეტი და იმ პერიოდში იგი დეკაბრისტების გავლენის ქვეშ მოექცა. თქვენ იცით, დეკაბრისტები მაშინ იმ რუსეთის მეფის წინააღმდეგ გამოდიოდნენ და ითვლებოდნენ მოწინავე იმათ, მაგრამ ახლა რამდენად მოწინავეს ჩვენი ის არ არის ამჯერად განხილვის საკითხი. ყოველ შემთხვევაში ძალიან მალე მოიპოვა აღიარება აი ამ გლეხის შვილმა იქვე პეტერბურგში, როგორც აი კვალიფიციურმა სპეციალისტმა და ანგარიშგასაწევმა პიროვნებამ. ძალიან დიდი ავტორიტეტი გახდა, ესე იგი იმდენად ძლიერი იყო. და მას ძალიან დიდ წინვალე სამეცნიერო კარიერას უწინასწარმეტყველებდნენ. ახლა ესე იგი ჟან-ჟაკ რუსოსაც კი ადარებდნენ მაშინ, თქვათ, ქართველები. აი ეს ქართველთა ჟან-ჟაკ რუსო არისო. და ახლა მას რომ დარჩენილიყო პეტერბურგში, მას ელოდა ბრწყინვალე კარიერა და პირადი კეთილდღეობის ფანტასტიკურ დონეზე აწყობა, ხო, იმ პერიოდში. იმიტომ რომ მაშინ პროფესორი და რაღაც ძალიან ფასობდა რა, თქვათ უმაღლეს სასწავლებელში და საერთოდ. მაგრამ მან უარი თქვა პირად კეთილდღეობაზე, თავის პირად კარიერაზე და გადაწყვიტა საქართველოს ეროვნული თავისუფლებისათვის ებრძოლა. მოგეხსენებათ, საქართველო სულ რამოდენიმე წლის დაპყრობილი იყო რუსების მიერ. იგი აი იოანე ხელაშვილს თავის ამ სულიერ მამას წერდა. ვიკრებ სიბრძნესა მამულისათვის, უმეტესად ვიტყვი. არა თავისა თავისთვის მხოლოდ გინაბედნიერებისათვის მუშაობ, არამედ სიყვარულისათვის მამულისა, რათა ევროპა მან ოდესმე ცნას ივერია საშუალებითა წერილთა სარწმუნოთა. ესე იგი, აი ხედავთ აქ იმას, მე პირადი კეთილდღეობისთვის კი არ ვიბრძვიო. მე სამშობლოსათვის და იქნებ ევროპამ დაინახოს ეს ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამშობლო და იქნებ ქვეყანა აი იმ დაუბრუნდეს იმ თავის წიაღსო, ევროპულ გზასო. აი ეს ხვდებით ხომ ეს ევროპეიზმის ფუძემდებელი თქვა და ამით იყო ის აჟიტირებული და მას აი ამ კუთხით ძალიან განათლებული იყო ამ ევროპული თქვათ ძალიან კარგად იცოდა იქაური პოლიტიკური სიტუაცია, ლიტერატურა, ძალიან აი შეიძლება ითქვას ევროპული განათლება ჰქონდა ძალიან ძლიერი და ცდილობდა რომ ის ევროპული როგორმე საქართველოში გადმოეტანა და ქართველებისთვის გაეცნო. კიდე გეუბნებით ამ დროს კარგად წარმოიდგინეთ ხო ქართლით კახეთი. სულ ახლა ხან არის გამოსული ამ ირანული იმიდან. ეს აზიური იმით არის, რა ქვია, გაჟღენთილი თავიდან ბოლომდე ხო? ევროპა და ის საერთოდ აღარც ახსოვს ხო მახსოვრობაშიც კი აღარ აქვს უკვე ფაქტიურად არა ქართველებს იმიტომ რომ ამდენი საუკუნე ჩაკეტილი იყო და იმაში იყო მოქცეული ამ იმაში ხო და ცდილობს ახლა ეს აზიური ჟანგი როგორმე ჩამორეცხოს ქართველებს და ამ ევროპული განათლებისკენ და ევროპული იდეებს აზიაროს მან აი როგორც კი ჩამოვიდა საქართველოში ეს 1827 წელს გარშემო შემოიკრიბა მოწინავე ახალგაზრდობა და შეუდგა აი თავის ამ საზოგადოებრივ პოლიტიკურ საგანმანათლებლო საქმიანობას ატარებდა აი ამ საუბრებს საზოგადოებრივი ცხოვრების, მეცნიერების, ისტორიის ლიტერატურის, ამ ევროპულ ცხოვრებაზე, ევროპულ პოლიტიკაზე, ევროპაზე საერთოდ. მასთან ჩამოყალიბდა ერთგვარი საზოგადოებრივი პოლიტიკური აზროვნების ცენტრი იმ პერიოდში. მე კიდევ აი ძალიან გთხოვთ კიდევ კარგად, მე როცა ამას გელაპარაკებით, ის წარმოიდგინეთ ის პერიოდი ის აი თუნდაც თბილისის ის მაშინ ჩვენ პირველი სკოლა როა საშუალო სკოლა ახლა კლასიკური რა ქვია მას რუსთაველზე რომ არის ეგ სკოლა აშენდა მაშინ რუსებმა აშენეს ეგა და მანდა სწავლიდა ეს სოლომონ დოდაშვილი შენობა და მაშინ ამდენი შენობები რაღაცები კი არ იყო იმ 30-იან წლების დასაწყისში და 20-იან წლებში ის ახალი ეს იყო რა ქვია რუსები ახალი შემოსული და მაშინ აშენებდნენ რაღაცებს და ჯერ კიდევ ჩვეულებრივი ესეთი აზიური ქალაქი იყო. მერე ხდება ის კავკასიის პარიზად წოდებული თბილისი. ხოდა ყოველ შემთხვევაში ახლა ზაქარია ჭიჭინაძე თქვენ გახსოვთ ხო ეს დიდი ქართველი ის თავის ნაწერებში აღნიშნავს რომ დიდ გავლენას ახდენდა იმ დროს ქართველ მოწაფეებზე სოლომონ დოდაშვილი მის წრეებში დაიარებოდნენ როგორც ბარათაშვილი, დიმიტრი ყიფიანი, გრიგოლ ორბელიანი თქვენ ხო ჩვენი წერალი, ალექსანდრე ორბელიანი და ბევრი სხვანი. ეხლა თქვენ იცით რომ ეს ვილაპარაკეთ მის ამ იდეურ აღმზრდელობით და სხვადასხვა პატრიოტულ და საგანმანათლებლო საქმეებზე, მაგრამ ელასე ერთ-ერთი მთავარი მის საქმიანობაში, რისთვისაც შემდეგ ის მოწამეობრივად დაიღუპა კიდეც საქართველოს თავისუფლებისათვის ბრძოლაში, ეს იყო 1830-32 წლებში შეთქმულთა ფარული ორგანიზაციის ხელმძღვანელობა. ხო, ერთ-ერთი ხელმძღვანელი იყო იქ ალექსანდრე ორბელიანიც იყო, ელიზბარ ერისთავიც იყო და სხვა. ისინი აი სამივენი აი ამ სამშობლოს განთავისუფლებისათვის ბრძოლაში ერთ პოზიციაზე იდგნენ. მაგრამ აი განთავისუფლების შემდეგ, საქართველოს ქართლ-კახეთის განთავისუფლების შემდეგ მისი მომავალი სხვადასხვანაირად ესახებოდათ. ახლა ისინი ყოველ შემთხვევაში თქვენ იცით რომ ერთ-ერთ პროკლამაციაში, რომელიც შემდეგ აღმოჩენილი იქნა და იმ დაკითხვებზე, იმებზე იყენებდნენ სხვადასხვა, იქ არის ესეთი ისა, რომ ჩვენო ამ იმის სოლომონის ერთ-ერთი განცხადებასავით რა, რომ მეო აი ამ საქართველოს განთავისუფლება იმიტომ კი არ მინდაო, რომ მერე ტახტზე დავსვა მეფეები დავაბრუნოო, არამედ ევროპული ყაიდაზე მოწყობილი ქვეყანა მჭირდებაო. გამიგეთ? ესე იგი, იგი ამ 200 წლის წინ უჭერდა ხარს საქართველოს სახელმწიფოებრივი წყობილების კონსტიტუციურ და რესპუბლიკურ საწყისებზე აგებას. მან ბევრად გაუსწრო თავის თანამედროვეებს პოლიტიკურ აზროვნებაში. მისი შეხედულებები იმდროინდელი ევროპის მოწინავე პროგრესულ დემოკრატიულ იდეებს ეფუძნება. Კიდევ გეუბნებით რა პერიოდია და რა ქვეყანაშია და რა ადგილას არის სოლომონ მეორე. ის იმ მოწინავე ევროპულ კონსტიტუციურ და რესპუბლიკურ საწყისებზე ფიქრობს. მას ქვეყანა ასეყავს წარმოდგენილი განთავისუფლების შემდეგ. Უნდა აღინიშნოს სხვათა შორის, ახლა თქვენ სამართლის ბევრი ხართ ხო სტუდენტები, რომ ქართული საზოგადოებრივი პოლიტიკური აზრი სახელმწიფო სამართლის საკითხებში საკმაოდ წინ იყო წასული და როგორც აღნიშნეთ, იბრძოდა მოწინავე სახელმწიფო წყობილების დასამყარებლად. ჩვენ ეხლაც კი არ გვაქვს ნორმალურად აწყობილი და ჩამოყალიბებული ევროპულ აი ამ დონეზე სახელმწიფო, ხო? მე მგონი მეთანხმებით. არა გვაქვს შესაბამისი სასამართლო, არა გვაქვს ბევრი რაღაცა, ხო? დღემდე ეს სამი საკანონმდებლო აღმასრულებელი სასამართლო ხელისუფლება არ არის მკვეთლად გაყოფილი ერთმანეთისგან. Ხვდებით ხომ 200 წლის შემდეგაც ჩვენ არ გვაქვს სრულყოფილი სახელმწიფო. აი ევროპული თვალსაზრისით. არ გვაქვს და თქვენ კარგად ხედავთ, ხო? როგორი კრიზისებია პოლიტიკური, როგორი სიტუაცია ქვეყანაში. ერთ ადგილზე ვუგსაობთ, სახელმწიფო ვერ ავაწყეთ, ვერ ავაშენეთ, ისეთი როგორიც როგორცაც ოცნებობდა თუნდაც იგივე სოლომონ დოდაშვილი. ვერ ავაწყეთ, ვერ გამოვიჩინეთ, ვერც ნიჭი, ვერც უნარი, ვერაფერი, ხო? 30 წელიწადია სულ ამ ერთ ადგილზე ვართ და ტრიალებთ და ან გადატრიალებები, ან აჯანყებები, გამოსვლები, ერთმანეთის ბრძოლაში ვართ და არა ქვეყნის აღშენებლობაში. ესე იგი შეთქმულებს შორის აზრი ორად იყო გაყოფილი. ნაწილი სურვილი იყო კონსტიტუციურ მონარქიული წყობილების დამყარება. ეხლა დავუკვირდით, რომ ესეც ძალიან მოწინავე იყო, ხო, იმ პერიოდის ქართლ-კახეთისათვის. ესეც ძალიან, იმიტომ რომ მაშინ მეფობა ჰქონდა, მეფობის გარდა არაფერი არ იცოდნენ ქართველებმა და ესენი სტავაზობდნენ ეს შედარებით არა ისა კონსტიტუციურ მონარქიულ წყობილებას. ამას ოქროპირ და დიმიტრი ბატონიშვილები და სხვა. და უნდათ მეფის არჩევა. რაღაცნაირად იმას. მიუხედავად იმისა, რომ შეთქმულთა წრეში ვერ მოხერხდა ეროვნულ სახელმწიფოებრიობის აღდგენის ერთმთლიანი პროგრამის შემუშავება, ვერ შეთანხმდნენ. და ფიგურირებდა როგორც რესპუბლიკური, ასევე კონსტიტუციური მონარქიული იდეები. მაინც 1832 წლის შეთქმულების მნიშვნელობა განუზომლად დიდი აღმოჩნდა საერთოდ ჩვენთვის. იმიტომ რომ გესმით ხო ის პერიოდი კიდევ წარმოიდგინეთ კარგად შეთქმულებს შორის მიდის ხარე მსჯელობა მონარქია პარლამენტარიზმი თუ რესპუბლიკური წყობა ხო ესე იგი მონარქი და ესე იგი როგორი იმაზე მიდის მაღალ იმაზე ყოველ შემთხვევაში ფარული საზოგადოების წევრთა უმრავლესობა კონსტიტუციურ მონარქისტები იყვნენ. იმიტომ რომ სოლომონ დოდაშვილი და ეს რესპუბლიკურ პარლამენტურ ამ ხარეს ვინც იყო ეს უმცირესობაში იყვნენ. არც არის ახლა გასაკვირი ხო იმ პერიოდის ქვეყანაში თვითონ ის კონსტიტუციური მონარქიაც ეს ძალიან დიდი მიღწევა იყო ხო? და სხვათაშორის ის კონსტიტუციური მონარქისტები გამარჯვების თუ წარმატებით დამთავრდებოდა ეს აჯანყება უნდათ ალექსანდრე ბატონიშვილის მოწვევა და მისი ტახტზე დასმა. ყოველთვის შეზღუდული იქნებოდა მისი საქმიანობა მოგეხსენებათ ამ კონსტიტუციით და ყოველ შემთხვევაში ის არ იქნებოდა ერთმართველით და რაღაცა ძალიან ესე ძალიან დიდი მიღწევა იყო. ეხლა შეიძლება ითქვას რომ შეთქმულ მონაწილეთა პოლიტიკური შეხედულებების შესწავლა იძლევა საშუალებას გამოითქვას ვარაუდი რომ ქართულ ამ საზოგადოებაში იმ მომენტისათვის იყო სამი პოლიტიკური მიმართულება. Იცით თქვენ ახლა დაწვრილებით თუ დაგჭირდებათ აი ამ გაცნობა უფრო აი სოლომონ დოდაშვილზე და თვითონ ამ პერიოდზეც არის ასეთი ჩემი პატარა ბროშურა 5 უკვდავი ქართველი ასეთი ბროშურა არის. Adres იმაში უნდა იყოს ბიბლიოთეკებში იქნება ეროვნულ ბიბლიოთეკაში ადრე ბიბლიოთეკაშიც იყიდებოდა ეხლა ძალიან გვიან ადრე გამოვიდა და ამიტომ ეხლა არ ვიცი კიდე არის თუ არა 5 უკვდავი ქართველი და იქ სოლომონ დოდაშვილზეც არის ალექსანდრე ბატონიშვილზეც არის სოლომონ ლეონიძეც არის 5 უკვდავი ქართველი რა ისეთი რომელიც აი მივიწყებულია და ამ დროს ძალიან დიდი როლი ითამაშეს ჩვენს ისტორიაში. Დაწვრილებით თუ დაგჭირდებათ მე შეიძლება თუ დამიკავშირდებით შეიძლება ელექტროვერსიაც თუ იქნება არ ვიცი თუ მაქვს თუ არა გადმოგშემილია ისიც გადმოგიგზავნოთ და გაეცნოთ უფრო დაწვრილებით რა აი ამ კუთხით. ეხლა ყოველ შემთხვევაში აი ამ სამი მიმართულება იმ პერიოდისათვის აი შეთქმულება რომ არ მართლაც აი რომ არ გაეყიდა იასეფ ალავანდიშვილს და არ დამარცხებულიყო ძალიან კარგი გეზი ჰქონდა ქვეყანას და შეიძლება ძალიან მართლაც ევროპულ გზაზე განვითარებულიყო უკვე მაშინვე ესე იგი როგორც აღნიშნე აქ არის კონსტიტუციურ მონარქიული და რესპუბლიკური მეორე მონარქისტული იყო მესამე მიმდინარეობაც რომელიც წმინდა მონარქისტული იყო და ისევ ძველებურად მეფის აღდგენას მოითხოვდა. რომ მართლაც იმ საზოგადოებაში ახლა მართლაც ძნელი იყო რომ წმინდა ევროპული იმაზე წასულიყო ხო? იმიტომ რომ საუკუნოვანი ტრადიციები და იმით მეფე და ისა ბევრი ქართველისთვის ეს შეუცვლელი იყო ხო ვერ წარმოედგინა სხვანაირად ქვეყნის არსებობა მე თავი ხომ არ შეგაწყინეთ ისე ხო არა ბატონო ჰენრი რა ძანებთ პირიქით ხო ესე იგი რა მაინტერესებს დრო ხო გვაქვს კიდე თუ არა გვაქვს თუ რამდენია როგორაა გვაქვს არ არის ლიმიტირებული დროში. აა, კაი გენაცვალე, კარგი. მაშინ აბა შევეცდები მაინც ცოტა მაინც იმას ავქნა. Ძალიან თავი რომ არ შეგაწყინოთ ან რაღაცა. Ყოველ შემთხვევაში, როგორც აღვნიშნეთ, აი ამ პროგრესულ დემოკრატიულ მიმართულებაში თავის მხრივ უნდა მოვიაზროთ ორი ფრაქცია, კონსტიტუციური მონარქიული და რესპუბლიკური, როგორც აღვნიშნეთ. Სულ სამი იყო და ეს ორი. Თუ ვიხემძღვანელებთ რუსული და საბჭოთა ისტორიოგრაფიის მიერ ჩამოყალიბებული стереოტიპით. და რა стереოტიპი დაამკვიდრეს რუსებმა მაშინ, რომ რუსების მოსვლამდე კავკასია ეს იყო ჩამორჩენილი, მიყრუებული, ველური ტუზემცებით დასახლებული. და ამ დროს უკვირდებით თქვენ მე-19 საუკუნის პირველ მესამედში რა დონეზე მსჯელობენ შეთქმულები, ხო? კონსტიტუციაზე, რესპუბლიკაზე, დემოკრატიაზე. მე კიდევ მინდა თქვენი ყურადღება, რომ წარმოიდგინეთ ის პერიოდი, რომ აზიის, იმიდან აი ეს აზიური თბილისი, იმიტომ რომ რუსები ახალი შემოსულები არიან, სულ 10, 15, 20 წელი შემოსულები არიან, ჯერ ისევ იმ ძველი იმით ცხოვრობს ეს ისე და რო აი მართლა ჩამორჩენილი რაღაცა რო გონია და რაღაცა და ამ დროს ეს ქართველები რა დონეზე მსჯელობენ. რა ღირებულებებია, ხო? ამ რუსული აი შთაგონი ჩვენ რო ეხლა ყოველ შემთხვევაში ეს ძირითადად ჩვენ ხო ვიზრდებოდით ამ რუსულ და საბჭოთა ისტორიოგრაფიის მიერ შედგენილ ამ სახელმძღვანელოები, წიგნები და რაღაცა და იქ დამკვიდრებული იყო რომ რუსებამდე ეს იყო აი მიყრუებული მართლა ველური ტუზემცები ცხოვრობდნენ აქა. და ამ დროს როგორი განათლებული და რა დონეზე განიხილება ეს ევროპული ღირებულებები. ხო? აი დღესაც რომ იდის კამათი და რაღაცა, ხო? ეს მაშინ უკვე იმ პერიოდში იყო. ეხლა ჩვენ როგორც ავნიშნეთ, აი ძალიან აი პროგრესული და მოწინავე იდეები ჰქონდათ ამ რესპუბლიკელებს, ამ სოლომონ დოდაშვილის იდეა ფილადელფოს კიკნაძე, ესეც ძალიან დიდი პიროვნება, ძალიან დიდი, ესეც მივიწყებული რა ხალხო. მივიწყებული ასევე. ამ დროს ძალიან განათლებული, უზარმაზარი პიროვნება. ესე იგი, აი ამ რესპუბლიკელებს აი სოლომონ დოდაშვილთან გაერთიანებულებს ხოლმე მათი მიზანი იყო ქართული სახელმწიფოების აღდგენა, როგორც მაინც ვიმეორებ კიდევ, აღდგენა რესპუბლიკის ფორმით და ქართველი ხალხის მიერ ევროპელ ხალხთა თანატოლი ადგილის დაკავება. აი ამას ოცნებობს დოდაშვილი და რას წერს? წავიკითხავ მას რა მის ციტატას სოლომონ დოდაშვილისას. ძალგვიძა ჩვენ დაიმედება თავთა თვისთა სასვებითა აღდგომად სწავლითა შინა და დადგომად არათუ ოდენ ხარისხსა ზედაპირველსა ღირსებისა ჩვენისას. არამედ ყოფადცა ოდესმე ხარისხსა ზედ ზედა ევროპელთა ერთასა. ეხლა ძველი ქართული გიჭირთ თქვენ, ხო? თქვათ აი ამ კუთხით, მაგრამ მაშინ ასე ლაპარაკობდნენ და ასე წერდნენ. მე-19 საუკუნის დასაწყისში რა, ყოველ შემთხვევაში. ხვდებით ხო? ესე იგი, თელი ჩვენი ის არისო, რომ ევროპელთა ხარისხი ევროპული ხარისხი იყოსო რა ამ ჩვენს ხელისუფლებაში, ყოფაში, ცხოვრებაშიო. ჩვენ ეხლა ხო მაგაზე ვიბრძვით ისე. ჩვენში რო დარჩეს, ხო? იგივე ბრძოლა, იგივე იდეები გვაწუხებს რა. ევროკავშირში გვინდა გაერთიანება. გვინდა იქ როგორმე ევროატლანტიკურ სივრცეში მოვხვდეთ. Გვინდა რომ გავხდეთ რა ევროპელები ბოლოს და ბოლოს ამიმით, ხო? Თქვენ როგორ ფიქრობთ? სოლომონ დოდაშვილი არ არის პირველი ევროპეისტი საქართველოში? არ არის სოლომონ დოდაშვილი ნამდვილად პირველი ევროპეისტია და ძალიან საინტერესოა ამას თვითონ თავად რუსებიც როგორ გრძნობდნენ, იმიტომ რომ როგორც მოგვეხსენება შემდგომში, როდესაც ტრაგიკულად ეწამა ფაქტობრივად სწორედ ამ იდეებისთვისაც თქვენ ბრძანეთ დოდაშვილი, ну ძალიან სასაცილოა ისიც რომ 32 წლის აჯანყების მერე ერთადერთი ასეთი მკაცრი სასჯელი, ვისაც გამოუტანეს სწორედ სოლომონ დოდაშვილი იყო. ფაქტობრივად შემდეგში მის შესახებ აბსოლუტურად მთელი ცნობები გაქრა, რაზეც იუწყება სერგეი მესხის მიერ გამოქვეყნებული წერილი მის ჟურნალ დროებაში, რომელმაც შემთხვევით გაიგო დოდაშვილის სახელი შესახებ და უბრალოდ ის გაიგო, რომ სოფელ მაღაროდან იყო და მოსთხოვა მოსახლეობას, თუ კი ვინმე რამე იცოდა ამ ადამიანის შესახებ, გამოცხადებულიყვნენ, რათა მოეყოლათ. Აი, როგორ მუშაობდა რუსული მანქანა, ხო წარმოგვიდგენია ამ დროს. და სწორედ სერგეი მესხმა დაიწყო ამ ყველაფრის მოძიება ინფორმაციის და ნუ შემდეგში რა თქმა უნდა დააგვირგვინა სხვა ყველა საქმესთან ერთად ილია ჭავჭავაძემაც და სწორედ მათი დამსახურებით გაცოცხლა სოლომონ დოდაშვილი და ფაქტობრივად დღეს არის დოდაშვილი ერთ-ერთი მოღვაწეთაგანი, რომლის ისტორია ზედმიწევნით კარგად არის შესწავლილი. Ასევე საინტერესოა ის ჯაჭვიც, რომელიც დოდაშვილმა შემოგთავაზა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ნიკოლოზ ბარათაევის გავლენა ილია ჭავჭავაძე, ხო, როდესაც ჭავჭავაძეს გააცნეს ლექსი მერანი და ფაქტობრივად ილია ჭავჭავაძემ აი ალუდას მსგავსად მეორედ დაიბადა, ხო, ასე ამბობენ ლიტერატურცოდნები, იმიტომ რომ უკვე მიხვდა რა უნდა ეკეთებინა. რო არა სოლომონ დოდაშვილი, ჩვენ არ გვეყოლებოდა ნიკოლოზ ბარათაშვილი. ხა წერილი მახსენდება იგივე, როცა мама აფრთხილებს ბარათაშვილს, რომ მოერიდეო 15 წლის ბარათაშვილზეა ლაპარაკი, ხო, ბარათაშვილს როგორ 27 წლის ეწამა ფაქტობრივად რამდე რიცხობრივად არაფერი იცხოვრა მან, მაგრამ მანაც როგორ გააგრძელა ეს ევროპული გზა საქართველოში და მამამის როგორ ეუბნება, რომ მოეშვას დოდაშვილს, თორე გაამათხახებენ მას ამ ევროპული იდეებისთვის. და ეს თლიანი ჯაჭვი, რომელიც დაიწყო დოდაშვილმა, ნუ გადასცა ჯერ დიმიტრი ყიფიანს, შემდეგ უმთავრესად ნიკოლოზ ბარათაშვილს, იმიტომ რომ სწორედ ნიკოლოზ ბარათაშვილის წყალობით ყავდა ჩვენ უკვე შემდეგში ილია ჭავჭავაძე, რომელმაც დააგვირგვინა მთელი ეს ევროპული მოძრაობა და საინტერესოა ისიც, რომ ილიას კრებულში ცხოვრება და კანონები როგორ იგრძნობა დოდაშვილის გავლენა ილიას შემოქმედებაშიც და შემდეგში რა თქვენ ბრძანეთ რესპუბლიკაზაციის ფუძემდებლობა დოდაშვილის მიერ, როგორ აისახა უკვე ილია ჭავჭავაძეში, როდესაც იგი ამერიკული მოდელის დანერგვაც ცდილობს საქართველოში, როდესაც უკვე სამოქალაქო ომი მოხდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამიტომ პირადად ჩემთვის სოლომონ დოდაშვილი არის ერთ-ერთი უპირველესი ევროპეისტი საქართველოში, რომელმაც გვაჩვენა თუ რაოდენ დიდ მსხვერპლს მოითხოვს იდეისთვის ბრძოლა და რაოდენ დიდი ხარკი გაიღო ფაქტობრივად დოდაშვილმა იმისათვის, რომ ჩვენ დღეს ეს სიტყვები გვეთქვა მასზე და ფაქტობრივად იმედია როდისმე შევძლეთ იმ გზის ბოლოში გასვლაც, რომელიცაც სწორედ დაიწყო დოდაშვილმაც და აი არ შემიძლია ახსენო ასევე რუსების დამოკიდებულება, რაც გვებრძანეთ კავკასიაზე, რომელიც აი ეკლესია რო იქნა ალექსანდრე ნეველის აშენებული დღევანდელი პარლამენტის შენობის ადგილას, როგორ მიიჩნიეს მათ სიმბოლოდ კავკასიაზე ძლევის. კავკასიის მიმართ შიში ყოველთვის ჰქონდა რუსეთს და სწორედ ამ სიმბოლურად იქნებოდა ეს თუ მენტალურად ყოველთვის ცდილობდა კავკასიის როლის დაკნილებას და შემდეგ როცა ხუროთმოძღვარმა ბერიძემ მიიღო გადაწყვეტილება ამ ეკლესიის დანგრევისთან, წინ საკათედრო ტაძრის აშენების იდეა სწორედ ეს იყო, რომ აი ეს რუსული გავლენა ჩახშობილიყო კავკასიაში. მეცა ვინ მიიღო დანგრევის ისავ რა თქვი? ანუ ერთ-ერთი მონაწილე იყო ხუროთმოძღვარი ბერიძე, რომელიც განხილვაში მონაწილეობდა, რამდენად დაენგრიათ ეს ტაძარი თუ არ დაენგრიათ და შემდეგ მაინც იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ ეს ტაძარი დაენგრიათ, იმიტომ რომ სწორედ სიმბოლიკა იყო რუსეთის მიერ კავკასიაზე ძლევისა. ანუ იდეა სწორედ ეს იყო, ხო, ამ ტაძრის დაანგრევის. მე მადლობას მოგახსენებთ ჩემი მხრივ ამ საინტერესო ლექციისთვის, ბატონო ჰენრი, და დიდი იმედი მაქვს, რომ სოლომონ დოდაშვილის როლი კიდევ უფრო დაფასდება ჩვენ საზოგადოებაში. გითხრათ, რომ ბედნიერი ვარ, როდესაც თქვათ ახლა ნიკოლოზ უსმენდი მე წერეთელი, ხო, თავადო ნიკოლოზ წერეთელი რა, აი ასეთი მომზადებული, ასეთი ჩახედული, ხო, ეს აი ძალიან კარგ მომავალს გვიქადის და თქვენ ეს წერეთ უყართ ასეთი, მართლაც ხვალინდელი დღე ჩვენი უნდა იყოს, მართლაც აღსრულება სოლომონ დოდაშვილის იდეებისა და საერთოდ ქვეყნის ფეხზე დადგომის. იმიტომ რომ მე აი მართლაც ძალიან ცუდი ისამაკ იმ კუთხით რომ ქვეყანა თითქოს ჩაგდებულია ამ ჯაყოყარყარეებს და აღარ აძლევენ საშუალებას განვითარების და ამიტომ საჭიროა თქვენნაირი განათლებული ადამიანები მოვიდნენ ხელისუფლებაში აბატეთ ხელისუფლებაში და იქნებ ეშველოს ქვეყანას ეხლა სო ნიკოლოს რაც შეიძლება კიდე მის მივიწყებას კიდე ვიცი რამ შეუწყო ხელი ის ხომ უგვარო იყო თქვათ გლეხიშვილი იყო და ამიტომ ძირითადად იქ მე ქართული ჩალიჩი მიდიოდა ამ თავადების და იმეების გამოხსნაზე და ამ შეთქმულების და იმის როგორც შეულებრივ ხდება ხოლმე ხო და ეს ეხლა გლეხიშვილი ვიღას ახსოვდა უკვე ან რაღაცა ხო ამიტომ ამ კუთხითაც დაიჩაგრა ისა გარდა იმისა რომ ის განსაკუთრებული იმის ქვეშ იყო მოქცეული იმიტომ რომ ყველაზე ჭკვიანი და ყველაზე ესეთი ის იყო ეხლა რაც შეიძლება ვთქვათ იმ ტაძართან დაკავშირებით თუ წინააღმდეგი არ იქნებით მე ცოტა იქ პატარა იმას შევიტან მან ცოტა მაგაზე მე საკმაოდ სტატიებიც მაქვს გამოქვეყნებული აი ამ ტაძართან დაკავშირებით და თუ ნებას მომცემთ მოგახსენებთ რა იყო და როგორ იყო ეგ სიტუაცია საერთოდ რუსები სადაც იპყრობდნენ ახალ მიწებს სადაც შედიოდნენ იქ შემდეგ აუცილებლად აშენებდნენ უზარმაზარ ტაძარს. ეს სულ ერთია რა, ვლადივოსტოკში იქნებოდა თუ თქვათ იგივე იმაშიც, რა ქვია, თქვათ აი თურქეთში შემდეგ ის ტერიტორიები რომ შევიდნენ იქაც. და ასევე საქართველოშიც გადაწყვიტეს აეშენებინათ ტაძარი, რომელიც იქნებოდა კავკასიაში, აქ ლაპარაკია კავკასიაში რუსეთის ბატონობის მარადიული, რუსეთის სამხედრო ბატონობის მარადიული სიმბოლო. აი ეს იყო დედააზრი იმ ტაძრის აშენებისა, მე-19 საუკუნის ბოლოს, მე-18 საუკუნის ბოლოს, არა, მე-19 საუკუნის ბოლოსთვის აშენდა. ესე იგი, ხვდებით ხომ, ესე იგი რუსეთის სამხედრო ბატონობის მარადიული სიმბოლო. აი ეს იყო. ესე იგი და ეს იყო სამხედრო ტაძარი ალექსანდრე ნეველის სახელობის. ხალხში ეძახდნენ სობოროს იმ პერიოდში. ესე იგი, ეს ტაძარი რომ არ დანგრეული იყო, ხომ? დღემდე იმუშავებდა ის, რანაირი დამოუკიდებლობაც არ აი ის მარადიულ სიმბოლოდ მაინც იმუშავებდა, იმიტომ რომ იმხელა უზარმაზარი იყო, რომ თელ თბილისში დომინირებდა. ნებისმიერი წერტილიდან ჩანდა ეს უზარმაზარი ტაძარი და დომინირებდა, აი ჭამდა თელ თბილისს რა, ზემოდან იყო ესეთნაირად გადმომჯდარი ამ თბილისზე. ესე იგი რუსებმა იცოდნენ ახლა ის არქიტექტორები ძლიერი ყავდათ სულ ყველაფერი და აი ეს შექმნეს ის მარადიული სიმბოლო. ახლა დაანგრევას რაც შეეხება. თქვენ იცით რომ საბჭოთა კავშირში კომუნისტების გამარჯვების შემდეგ მთელ საბჭოთა კავშირში წავიდა ესეთი ისა ზემოდან დირექტივა რომ დაერბიათ ეს ტაძრები, იმიტომ რომ ათეისტური ქვეყნის აშენება გადაწყვიტეს კომუნისტებმა, ათეისტურის, სადაც ღმერთი თავიდან ბოლომდე უარყოფილი იყო ისა და გადაწყვიტეს ყველა საკულტო ნაგებობანი, ეს რელიგიური ნაგებობანი ყველგან დაენგრიათ და მოესპოთ. და მთელ საბჭოთა კავშირში დაწყებული ციმბირი, უკრაინა მოსკოვი თუ ნებისმიერ იმაში წავიდა ამ ტაძრების გრევა და მაშინ ძალიან დიდი ბევრი და ისინი დაინგრა და მათ შორის მოვიდა საქართველოშიც ამის დირექტივა რომ უნდა დაანგრეულიყო და დაერბიათ ეს ტაძრები და მართლა წელა ქართველებიც შეუდგნენ ამ იმას ამ დროს ბერია არის საქართველოს სათავეში რა საქართველოს სათავეში. მე უნდა გითხრათ, მიუხედავად, ვთქვათ, ის მისი კომუნისტობის, მისი, ვთქვათ, რაღაც უარყოფით იმეებში რო წარმოსახავენ, საქართველოს საბჭოთა პერიოდის ისტორიაში და საერთოდ საქართველოს პოლიტიკურ ისტორიაში შეიძლება ითქვას ერთ-ერთი უდიდესი პოლიტიკოსი და ერთ-ერთი უდიდესი აი პოლიტიკური ისეთი საქმიანობის გაწევის, რომელიც ქართველებს დღესაც რომ ჩვენ აი დღესაც რომ გვადგია აი ამ კაცის ნამოღვაწარი. Ეხლა თქვენ შეიძლება გაგიკვირდეთ, იმიტომ რომ თქვენ მხოლოდ გინება გესმით ამ იმისა, მაგრამ მე ერთ რამეს გირჩევთ. ნებისმიერი ეს პარტია იქნება, პრეზიდენტი იქნება, თუ რაღაც ის როდესაც არჩევთ მას საქმეებს, თქვენ რომელიმე პარტიული ინტერესებიდან კი არ უნდა მიუდგეთ პოლიტიკური პროცესების ანალიზს, თუ პოლიტიკური პირების საქმიანობის ანალიზს, არამედ სახელმწიფო ინტერესებიდან. Ის პარტიული ნებისმიერ შემთხვევაში უნდა მოაცილოთ და თქვენი ქვეყნის სახელმწიფო ინტერესებიდან შეაფასოთ გაკეთებული მოვლენები. და ეხლა რა ხდება? საერთოდ ძალიან ბევრი პატრიოტული სა გაკეთებული იმ პერიოდში ბერიას და ეხლა რა ხდება ამ ტაძრებთან დაკავშირებით? დაიწყეს საქართველოს თბილისში არც ერთი ქართული ტაძარი არ დაანგრეულა. Პირველი რასაც მიადგა, ამ როგორც კი მიიღო დირექტივა, ბერიამ დაანგრია ეს ტაძარი, სამხედრო დიდების ტაძარი. დაანგრია ორი მეჩეთიდან ერთ-ერთი მეჩეთი მიადგა და დაანგრია. დაანგრია დღევანდელი იუსტიციის სახლი რომ არის, იმ ადგილას იყო უზარმაზარი სივრცე სომხური რაღაც კულტურული კერის და ტაძარი იდგა დიდი და სასაფლაოც იყო და რაღაცა. დაანგრია ეს, ესე იგი დაუგვიდეთ, დაანგრია რუსული ტაძარი, დაანგრია მუსლიმანური მეჩეთი, დაანგრია სომხური ტაძარი და მიადგნენ მეტეხს. და ეხლა რა ხდება? თქვენ გახსოვთ ის იმის, რა ქვია, ფილმი მონანიება. იქ ძალიან პოლიტიკურ იმაში სუბიექტურად არის გადაწყვეტილი და ტყუილზე აგებული ის მომენტი იქა. ეს თვითონ ბერიამ მოაწყო ინიცირება ინტელიგენციის შეკრებისა მასთან. Რომ ვითომ ინტელიგენცია შედის ბერიასთან და ეუბნება და უმტკიცებს მას, რომ იცითო ეს მეტეხის ტაძარიო, ესო ისტორიულ კულტურული ძეგლიაო და იქნებ გადავარჩინოთ და არ დავანგრიოთო. ამ დროს ბერიას არც აქვს განზრახული მისი დანგრევა. თქვენ იცით, რომ ეს ტაძარი იდგა საპყრობილის ეზოში. აი დღეს რო ჩანს ის მეტეხის ტაძარი. ამის წინ კედლები იყო უზარმაზარი სატუსახოსი. ფილმებშიც გეკნებათ ნანახი და დათათუთაშხიაშიც და ყველგან არის. აი მეტეხის ციხიდან რო ხტებიან და რაღაცა ისა. ბერიამ ის მოანგრია ის ციხე რუსების იმპერიული ციხე კავკასიაში რომ იყო ყველაზე ისეთი ძლიერი და ისა და ეს ტაძარი გამოაჩინა. ხვდებით ხომ? ესე იგი რუსების მიერ დავალებული საქმე შეასრულა ბერიამ, მაგრამ შეასრულა ქართველების სასარგებლოდ. თბილისში ყოველ შემთხვევაში. არ დაანგრეულა არც ერთი ქართული ტაძარი და დაანგრია ის, რის სიმბოლო, რომ დარჩენილიყო, ვამბობთ, დღესაც კი იმუშავებდა, იმდენად ძლიერი ის იყო და თანაც ჩვენ იმას ვერ დავანგრევდით და ის მარადიულად დარჩებოდა, რომ არა ბერია, ის მარადიულად დარჩებოდა საქართველოში. იმიტომ რომ თქვენ ეხლა აი რომ წარმოიდგინეთ, რომ ტაძრის დასანგრევად მისულიყო ქართველები, ვინ მიცემდა ამის უფლებას, საშუალებას, ხო? იტყოდნენ, რომ ეს ტაძარია. ამ დროს მას პოლიტიკური დატვირთვა ჰქონდა, ხო? და არავინ დაგანგრევინებდა და მარადიულად იმუშავებდა. ამიტომ ბერიამ ამ კუთხით ძალიან ისეთი როლი ითამაშა რა, აი ამ თვალსაზრისით, რომ ის ტაძარი პოლიტიკური იმით აგებული და არა რელიგიური არა იმით. Იმიტომ რომ რუსეთის მას საერთოდ ეკლესია ხო დაქვემდებარებული ყავდა, იქ პატრიარქიც მერია არჩევინეს, ხო, სტალინმა და იმათმა იმასაკნეს, თორე მანამდე ის ემორჩილება ის ყავდათ, რა ქვია იმას სინოდი თუ რაღაცა და იმის ის იყო და ის ეგზარხოსების და იმის ის განაგებდნენ იმას თორე პატრიარქიც არ ყავდა და პოლიტიკას დაქვემდებარებული იყო და ამ პოლიტიკურ იმას ახორციელებდა ამ თვალსაზრისით. ხო, მოკლედ არ ვიცი ნიკოლოზ დაგაგმაყოფილა ამ იმან თუ დიახ, მადლობა. ერთი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება კიდე და თავს აღარ შეგადა. აი მეტეხის ტაძარის დანგრევასთან დაკავშირებით, ანუ მე მაქვს რატოგაც ესეთი ინფორმაცია, რომ კალისტატე ცინცაძე კარგად იცნობდა ბერიას დედას, რომელიც ძალიან მორწმუნე ადამიანი იყო და მას მიუგზავნა სწორედ რომ გადაიფიქრებინა მისთვის მეტეხის დანგრევა. Არა, ეხლა ეს უამრავი რაღაც ისინია და საერთოდ ბერიასის უნდა შეისწავლო ბიოგრაფია. Ობიექტური იმით, არა ის ძველი იმით. და იქ ნახავ, რომ ეს ამ კაცის ყველა საქმიანობა აგებული იყო მხოლოდ აი ამ პატრიოტული მასზე და ეხლა ეს უყურეთ როგორი ის არის, ჩვენ ხო ვიცით ვახტანგ მეექვსე. ხო ჩვენთვის ძალიან დიდი მეფია და არც ვაკრიტიკებთ, ხო? ამ დროს ვახტანგ მეექვსე იყო ირანის სახანოს ერთ-ერთი ისა რა ქვია, მართველი ირანელების დანიშნული და მუსლიმანი. ბერია იყო ასევე მოსკოვის ერთ-ერთი სახანოს რესპუბლიკის, ხო, შემადგენლობაში მყოფი საქართველოს მართველი და კომუნისტი. ხო? ვაგინებთ იმას, რა ქვია, ბერიას და ვახტანგ მეექვსეს არა, ხო? იმიტომ რომ ის მეფედ აღვიქვამთ იმას. ამ დროს ის აი ამ სტატუსი და იმით ერთნაირი ის ჰქონდათ, ბერიასაც და ვახტანგ მეექვსესაც, ხო? ერთი მუსლიმანი იყო და ირანის სახანოს მართველი იყო, მეორე კომუნისტი იყო და რუსეთის ერთ-ერთი გუბერნიის მართველი იყო, ხო? და გაკეთებული საქმეებით, ეს მერე სხვა თემა არის და მე არ ვიცი ხა თუ თქვენ დაგაინტერესებთ, შემიძლია ვთქვათ ბერიაზე ცალკე ლექციაც გავაკეთოთ. თქვენ იცით იმაში ტექნიკურ უნივერსიტეტის სამართლის საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტზე არის ასეთი პროექტი პოლიტიკა სამსჯავროზე და იქ ხდება სტუდენტების, სკოლის მოსწავლეების სხვადასხვა ის არის ფორმატში ტარდება ისა, იქმნება გუნდები ბრალდების და დაცვით 7-7 კაციანი ყავთ მათ თავიანთი მენტოვრები სამართლის და პოლიტიკის დარგში და შემდეგ პიროვნებას ვიღებ საქართველოს ისტორიიდან იქ შევარდნაძეც იყო ჟორდანიაც ერეკლე მეორეც ბერიაც ხდება მათი გამოყვანა სამსჯავროზე მათი პოლიტიკის რამდენად შეესაბამებოდა მათი პოლიტიკა ქართველთა ეროვნულ ინტერესებს იმიტომ რომ ჩვენ ხომ პოლიტიკოს როდესაც ვაფასებთ, ეს გვაინტერესებს, შეეფერება თუ არა ქართველთა ეროვნულ ინტერესებს მათი საქმიანობა, თუ შეეფერება პიროვნულ, პარტიულ და რაღაც ინტერესებს, ხო? აი ამიტომ ეს ამ პროექტს ძალიან ეს საუკუნის პროექტი უწოდეს ამას და ძალიან ძლიერი პროექტი ამ თვალსაზრისით და იქ ბერია ორჯერ იქნა ერთი სკოლის მოსწავლეების სამსჯავროზე და სტუდენტების სამსჯავროზე. ორივეჯერ ბერიას დამცველებმა გაიმარჯვეს, ვთქვათ. აი იმდენად ძლიერი არგუმენტები იყო ბერიას სასარგებლოდ. ეხლა ეს მე არ ჩამითვალოთ, რომ კომუნისტური იმის ისა, რა ქვია, იმის იმას უწევ პროპაგანდას არ რაღაცა. მე იმას გეუბნებით, რომ ნებისმიერი, თქვათ, ეხლა ჩვენთან როგორ არის, თუ არის კაცი ზვიადისტი, თქვათ, მისთვის შავია დანარჩენი ყველაფერი. ან თუ არის შევარდნაძისტი, დანარჩენი არის შავი, თუ არის სხვა სააკაშვილისტი და ასე შემდეგ, ხო? ესე იგი ჩვენ არა გვაქვს ეს პოლიტიკური აზროვნების და ანალიზის უნარი. იმიტომ რომ ჩვენთვის ეს პარტიული ინტერესით კი არ უნდა შეხედო, ვთქვათ, იგივე შევარდნაძის საქმიანობის ანალიზის, გამსახურდიასი, სააკაშვილის, ივანიშვილის, ხო? არამედ Ara partiu aramed სახელმწიფო რამდენად შეესაბამება მისი საქმიანობა სახელმწიფო და ეროვნულ ინტერესებს ქვეყნისას ხო მისი გაკეთებული საქმიანობა გააკეთა ეს ეს წონადობით სახელმწიფო ინტერესებს ეთანადება თუ არა სასარგებლოა თუ არა თუ პიროვნულ და პარტიულ ინტერესებზია გაგებული თავისი პოლიტიკა ხვდებით ხო ამიტომ ამ კუთხითაც იმ კომუნისტური წარსულშია თუ მუსლიმანურ წარსულშია თუ თანამედროვე იმაში ნებისმიერი პოლიტიკოსი უნდა შეხედოს თეთრი და შავი სხვადასხვა მრავალფეროვანი იმაში უნდა იმასაკნა განიხილო და არა ცალმხრივად რომ მარტო უარყოფითი ეძებო ან მარტო დადებითი ეძებო უნდა უარყოფითიც ნახო დადებითიც და მრავალფეროვანი იმით განიხილო საერთოდ იმის საქმიანობა ხო ესე იგი ყოველ შემთხვევაში მე არ ვიცი ახლა ნიკოლოს მე სტატია აი მე მასე მაგის შესახებ ჯერ კიდევ 2001 წელს თუ რომელიღაც წელს გამოვაქვეყნე აი ამ ტაძართან დაკავშირებით იმიტომ რომ იქ წავიდა სპეკულაცია რომ აი როგორ დაანგრიეს ტაძარიო და ჩვენ ამის გამო ვისჯებითო და რაღაც ამ დროს ეს პოლიტიკური ის აქტი იყო ესა და რაი ესა და იქ მაშინ მე დავწერე ის სტატია და გამოქვეყნდა მე მგონი რეზონანსში გამოქვეყნდა რა აი და იქ აღწერილია რატო და დაინგრა და რა იყო მიზეზი და რა არის მისი ისა რა ყოველ შემთხვევაში აქ თავიდან ბოლომდე ბერიას დამსახურება არის, იმიტომ რომ იქ არ იყო ისა რომ ვიღაცა გაებედა და შესული. ეს თვითონ მოაწყო ინიცირება, იმიტომ რომ მას აი იმის გადასაწყვეტად რომ არ დაენგრია ეს ტაძარი, მას ჭირდებოდა საზოგადოებრივი აზრის მხარდაჭერა. ხო? და ამიტომ ხშირად არის ეს პოლიტიკოსები ხშირად იყენებენ ამ იმას, რომ თქვათ აი მის გადასაწყვეტად აბუნტებენ რაღაც იმას უცებ, რაღაც საზოგადოებრივ აზრს შექმნიან წინასწარ, მოამზადებენ ამ იმას და მერე გადაჭრიან, გადაწყვეტენ იმას. და ამასაც ჭირდებოდა იმისთვის, რომ ეს არ დაენგრია და მარტო ის ციხე დაენგრია, ჭირდებოდა საზოგადოებრივი აზრი და ამიტომ ეს თვითონ გააკეთა ეს ინიცირება, რომ დაყრდნობოდა ამას, რომ აი საზოგადოება მოითხოვს, ინტელიგენცია ამას მოითხოვს და რა ვქნა მე უძლური ვარ რა. აი დაახლოებით ამდაგვარი ის მარტივად რო ვთქვათ რა. ეხლა მე ბოდიშს ვიხდი რა ცოტა წერეთელმა ცოტა გადაგვახვევინა აი ამ იმას. მე ყოველ შემთხვევაში რა ვიცი, მე მგონი ალბათ შეიძლება საკმარისიც იყოს. ერთი რამ ცხადია, რომ სოლომონ დადაშვილი მართლაც ძალიან დიდი პიროვნება იყო და პირველი შეიძლება ითქვას ევროპეიზმის ფუძემდებლად იქნეს აღიარებული და ვინც მე არ მესმის ახლა თქვენ სადაც იქნებით თქვათ იმ ევროპულ იმაში ხო თქვათ ოფისი გეკნებათ თუ რაღაც გეკნებათ და ევროპული ის ინსტიტუტი იქნება რაღაც იმის ხო იქ არ გეკიდოთ სოლომონ დოდაშვილის პორტრეტი ხო ეს ხო აი წარმოუდგენელია ხო ეხლა ის პარტია მას რაც შექმნა მაშინ საზოგადოება შეიძლება ითქვას რესპუბლიკური პარტიის ჩანასახიც კი იყო მაშინ პირველი ჩანასახი პარტიის საერთოდ საქართველოში ხო ეხლა ჩვენი თანამედროვე რესპუბლიკური პარტიას მე მგონი არც აქვს ეს გააზრებული და არც მაშინ როდესაც ვთქვათ ის სადაც ევროპულ ღირებულებებზია ლაპარაკი და რაღაც ინსტიტუტები რო იქმნება, თქვათ ამ ევროპასთან დაკავშირებული, იქ ყველგან ქართველებს უნდა ეკიდოთ სოლომონ დოდაშვილის პორტრეტი. და მე არ ვიცი გირჩევთ თქვენ ყოველ შემთხვევაში, რომ ეს ყველგან წამოწიოთ და გაუწიოთ ამას ასეთ ადამიანებს პროპაგანდა და თქვათ შეეცადოთ რომ რაც შეიძლება მეტმა გაიცნოს და იცოდეს, რომ როგორი წინაპარი ყავდა და თანაც როგორი უნიჭიერესი, ზენიჭიერი ადამიანი, ხო, იმიტომ რომ 5 წელიწადში რაც მან გააკეთა და თანაც ძალიან ახალგაზრდა და ძალიან იმან, რა ვიცი, ძალიან ძნელია, ხო? და თან აბა წარმოიდგინეთ თქვენ, რომ 22 წლისანი რომ თქვენი ის ამხელა იმპერიის იმაში სახელმძღვანელოდ აღიარო, ხო, ეს ხო რაღაც საოცარი რაღაცა არის, ხო? მართლა ძალიან ნიჭიერი იყო და არ შეიძლება რომ ჩვენ დავივიწყოთ ადამიანი რომელმაც თავი გაწირა იმისათვის რომ ქართველებს დამოუკიდებელი სახელმწიფო ჰქონოდა იმისათვის, რომ ქართველები თავისუფალნი ყოფილიყვნენ. Თავი გაწირა, უნიჭიერესი თავი გაწირა, ხო? Პიროვნულ და პირადი მებზე კი არ ქონდა აგებული ცხოვრება. Ჩვენ ახლა ვხედავთ, ხო? ხელისუფლებაში გინდა თუ პარტიებში გინდა თუ რაღაცა, ძირითადად პიროვნულ და პარტიულ ინტერესებზეა დაგებული ყველაფერი, ხო? ჯერმე მერე სახელმწიფოს. ასეთი არ უნდა გააკაროთ საერთოდ პოლიტიკას, ხო? არ შეიძლება გაეკაროს. თუ აპირებ ადამიანი პოლიტიკაში შესვლას, იქ უნდა დაივიწყო კიდეც რომ პირადი და ოჯახი და ყველაფერი უნდა დაივიწყო. ის სახელმწიფოს სამსხვერპლოზე უნდა აიტანო ყველაფერი. თუ აპირებ. თუ არა და მაშინ მიხედე ბიზნესს, მიხედე რაღაცას, მიხედე სხვა რამე აკეთე და მაშინ არავინ არ მოგთხოვს რომ პირადი რაღაცეები გაიღოს სამსხვერპლოზე. მაგრამ პოლიტიკას და შენი ქვეყნი და შენი ხალხი თუ უნდა დგას შენს უკან, მაშინ იქ უკვე ცოტა სხვა ის უნდა იყოს. კარგი, რა ვიცი, ახლა მე მორჩე თუ კითხვები გაქვთ კიდევ, ძალიან გამახარა ისე ნიკოლოზმა რა. აი, ნახდათ აშკარად, აი ის მომავალია, ის ახალგაზრდა, რომელიც ძალიან ჭირდება ჩვენ ქვეყანას და ეკატერინე მადლობ, რომ ასეთი ახალგაზრდები შეკრიბე და გამაცა. პირიქით, ძალიან დიდი მადლობა მართლა საოცარი ლექციისთვის. მე მართლა გულწრფელად აი გიხდი და ძალიან გახარებული ვარ რომ აი ესეთი საგადმოაზროვნები და ქვეყნის ბედზე ჩაფიქრებულები ხართ. ძალიან კარგი ეს რა. ბატონო ჰენრი. ხო შალვა. მე მაქვს ერთი შეკითხვა, ანუ 1832 წლის აჯანყებას რო დაუბრუნდეთ. ცნობილია რომ ეს აჯანყება გასცეს იესე და ნიკო ფალავანდიშვილებმა. მაგრამ იესე ფალავანდიშვილმა მე როგორც ვიცი გასცა ეს ყველაფერი მის გავლენით, რადგან ნიკო ფალავანდიშვილს ეშინოდა რომ ეს აჯანყება არ შედგებოდა, დარწმუნებული იყო რომ ეს აჯანყება არ გამოვიდოდა და ეშინოდა რომ მის ძმასაც და ამ აჯანყების ყველა მოთავესაც დასჯდნენ სიკვდილით. ანუ იდეაში იზიარებდა იმ აჯანყების იდეებს და მოხერხს იყო ქვეყნის დამოუკიდებლობის, მაგრამ არ ეჯერა ამ აჯანყების წარმატების. და ანუ მაინტერესებს რეალურად როგორ იყო ეს ყველაფერი. ეხლა რეალურად როგორ იყო ეგ ვერსიები, ერთ-ერთი ვერსია ეგეც ჩვეულებრივად, ხო? მაგრამ ისტორიას დარჩა ფაქტი, რომ იესე ფალავანდიშვილმა, კონკრეტულად იესე ფალავანდიშვილმა გასცა შეთქმულება და დამარცხდა ეს შეთქმულება. ეხლა ის ბრძოლაში დამარცხდებოდა თუ მაინც დაისაჯნენ, ხო, თქვათ, ეხლა ყოველ შემთხვევაში ეს ძალიან სამწუხარო ფაქტია, რომ გასცა მან და ამას გამართლება და რაღაცის მოძებნა და რაღაცის იმის ძიება, რომ აი ეს ასე იყო და ეს ისე იყო, მე მგონი არა აქ ამას გამართლება და დამეთანხმებით რა. გამცემი მოღალატეა, ფაქტი შემდგარია. ეხლა რანაირად შეიძლება ვეძებოთ კიდე არა თურმე ასე ყოფილა და თურმე ისე ყოფილა და ძმა და არ ვიცი ახლა შალვა რა მე პირადად მგონია რომ ძალიან უარყოფითი როლი შეასრულა იესე ფალავანდიშვილმა ცნობიერებაში ეს სინონიმია და ისიც არის ხო ცნობილი მოღალატე ეს იესე ფალავანდიშვილი ხო მოღალატე ბატონო ნებისმიერ შემთხვევაში ისე გამოჩნდა რომ სიმხდალე გამოიჩინა იმ მომენტში შეეშინდა იმ ყველაფრის, რაც ის გარშემო ხდებოდა. რამე ხდება, ფაქტი კიდე გეუბნები, ფაქტი მოახდა საშინელი, ხო? საზარელი, რომ ქართველებს უღალატა ამ შეთქმულებს, თანაც როგორ ხალხს, ხო? თან როგორი ხალხია ამ შეთქმულებაში. ხო? იქო არ არის ხელწამოსაკრავი ვინმე. ნებისმიერი, რომელიც არ უნდა იყო, ხო? გიორგი ერისთავი გინდა თუ რა ვიცი, აი, რომელი აი რა პიროვნებები და რა გრიგოლ ორბელიანიც იყო ხო იმაში შეთქმულებაში ხო ვინ არ იყო ყველა ტვინიანი ყველა ჭკვიანი ყველა ალექსანდრე ორბელიანი ვინ არ იყო და ეს ყველა სასიკვდილო და დასაჭერად გაწირა იმ იესე ფალავანდიშვილმა ხო თვითონ იესე ვინ იყო არერაობა, მეტი არაფერი. იმიტომ რომ აქ ლაპარაკი ის ხوارა რომ შემთხვევით რაღაცა ის იყო აჯანყებისა, რა ქვია, მზადება, შეთქმულება და რაღაცის ზერილი. Არა, აქ იყო ქართველთა ელიტა. Თანაც გონებით და ტვინით სავსე, ხო? თუნდაც ეხლა წარმოიდგინე სოლომონ დოდაშვილი, ხო, აღნიშნეთ, თქვენ პიროვნებაზე, ვისაუბრეთ, ხო? ასეთი პიროვნება იყო ხელმძღვანელი, ერთ-ერთი ხელმძღვანელი ამ აჯანყების. Ამაზე მაღლა შეიძლება დავაყენო და რამე ვეძებო ეხლა იესეში რაღაცა ისა. კი ბატონო, გეთანხმებით აბსოლუტურად. აი, შალვა, შენი გვარი არის იკითხება კარგად, ჯიმუ. ჯიმუხაძე. ჰა, ჯიმუხაძე? კი ბატონო. ჯიმუხაძე, საიდან არის ესა? რაჭული გვარია, რაჭიდან ვარ წარმოშობილი. რაჭული. ნუ ძალიან კარგი. კარგი, აბა კიდე თუ არ გაქვს შეკითხები? ეკატერინე გამიხდით. საინტერესო ლექციისთვის და ისე ფალავანდიშვილის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით მეც მინდა ცოტა რამ რომ თქვა. ანუ ეს ფსიქოლოგიური პორტრეტი ისე ფალავანდიშვილის და შეიძლება ძალიან კარგად დავინახოთ მიხეილ ჯავახიშვილის არსენ ამარაბდელში. აქ ძალიან კარგად ჩანს ნიკო ფალავანდიშვილის და ისე ფალავანდიშვილის დიალოგი და საფუძველი იმის არის, გამოც ისე ფალავანდიშვილმა შეთქმულება გასცა და რა თქმა უნდა გავლენაც მამიქონია, მაგრამ ძირითადად ჩამოყალიბებული ადამიანი იყო. ამ შეთქმულებაში მას ძალიან დიდი ნდობა ჰქონდა გამოცხადებული და არანაირი უფლება არ ჰქონდა, რომ თანამდებობები, რომელთაც მას გამოუცხადა ნდობა, გაიყიდა და საკუთარი თავის და ტყავის გადასარჩენად ჩაეშვა და ერთ სიტყვით გაეცა შეთქმულება და აქ ისიც ანუ შალვას ითქვაში მე დავინახე ცოტა ისეთი მოსაზრება, რომ თითქოს ნიკოლორთქიფანიძე რა იყო, ნიკო ფალავანდიშვილს უნდოდა რომ ძმა დაეწყო, მაგრამ მე ამას ვერ ვხედავ ნიკო ფალავანდიშვილის გადაწყვეტილებაში, რადგან ფიქრობ, რომ უფრო უნდოდა რომ ჩინი მოეპოვებინა საბჭოთა ხელისუფლებაში და რაღაცა გავლენა ქონოდა ხელისუფლებაში. მაშინ მაინც უარყოფითია. სალომე, აი მართლაც მე ახლა თუ ასეთ მიხეილ ჯავახიშვილი ასეთ დონეზე იცით, ეს ძალიან დიდი ამბავია. ეკატერინე, ეს სად მომიყვანე მე აქ? მე ძალიან მიხარია, მოხალული ვარ. ჰა? მიხეილ ჯავახიშვილი ეს ქართულ პროზაში პირველი ფსიქოლოგიური იმის შემომტანია საერთოდ რა, მაგის ნაწარმოებები ეს ფანტასტიკის დონეა, ხო? ვთქვათ, აი ძალიან უძლიერესი. ეხლა არსენ ამარაბდელი უფრო ეს შეკვეთით დაწერილია, ხო იცით, მაშინ უკვე თავდნენ რომ აი ვთქვათ ეროვნული გმირი უნდა ყოფილიყო გლეხობიდან რაღაცა იმისა. მაგრამ მაგას რო ნოველები აქვს და მაგა ეს არის აი წარმოუდგენელი ისეთი დონის ნაწარმოებები აქვს მაგას რა. ისეთი საოცარი რაღაცეებია და ძალიან მიხარია რომ თუ მიხეილ ჯავახიშვილს კითხულობდა ეს იცი ესე იგი ძალიან მაგარი ხალხი ხართ ხალხო რა აი ლამისაც რემლები წამოვივიდეს იმიტომ რომ აღარ მინახია მე აღარ შემხვედრია ახალგაზრდებში ასეთი დონის ისა რა იმიტომ რომ სულ რაღაცა თქვენ იცით რომ სახელმწიფოსაც უპატრონოდ ყავს მიტოვებული ახალგაზრდობა ხო იქ მარიხუანის და რაღაც პარტიები და ისინი იქმნება და რაღაც სხვა იმაზე გადადის ხო რაღაცა ისა უპატრონოდ არის რა ფაქტიურად დაუხურეს სპორტდარბაზები დაუხურეს აუზები ჩაუკეტეს ხელმისაწვდომი არ არის ის არ არის რაღაც უამრავი რაღაცა და მაინც ასეთი ახალგაზრდები რომ იზრდებით და რაღაცა, რა ვიცი, ნუ სალომე, რაგვარი ხარ, მალა? მალაკმაძე. მალაკმაძე. შენ საიდან ხარ? მე აჭარიდან ვარ, ბესტეოს სტუდენტი ვარ, ბათუმის შოთა-რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი, ფილოლოგი ვარ სპათაშორის და იმიტომ კარგად ვიცნობ მიხეილ ჯავახიშვილის შემოქმედებას. ო, გენაცვალეთ თქვენ რა, აი გენაცვალეთ მართლა საოცარი რაღაცა. ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო ლექციისთვის და სასიამოვნო იყო თქვენი გაცნობა. აი ხარ ეგენეც. გაქვთ კიდევ არის შეკითხვები? ბატონო ჰენრი პირველ რიგში მოგესალმებით. მადლობა დღევანდელი დღისთვის. და მინდა რომ ცოტა გაგამხნევოთ და გითხრათ რომ ჩემი ასაკის ხალხში ასე თუ ისე მაინც ცნობილი არის სოლომონ დოდაშვილი და მათ შორის ანტიგმირებით და აფასებენ ქართველი ახალგაზრდები ამ ყველაფერს მე პირადად ისტორიულზე ვსწავლობ და ამიტომ შეხება მაქვს ასეთ ახალგაზრდებთან და ჩვენ ხშირად ვჯელობთ ხოლმე ამ საკითხზე და რა თქმა უნდა ეს ყველასთვის ძალიან მტკივნეულია მით უმეტეს ის თემა რომელიც რუსეთს ეხება რადგან ვადიშით ბაუში მყავს თან და რადგან ბევრი რამე გვაწყეინა რუსეთმა ასე რომ ვთქვათ და რა ვიცი ძალიან დიდი პატივისცემა ჩემი თქვენ და მინდა რომ გაგამხნევოთ და გითხრათ რომ მართლა კარგი ახალგაზრდობა ყავს ქართველებს და ბევრი წარმატება გველის მომავალში თქვენი იმედი ნამდვილად მაქვს უკვე რომ ხვალინდღელი დღეს საქართველოსი უკეთესი იქნება ბევრად იმიტომ რომ თქვენ რომ მოხვალთ ხელისუფლებაში უკვე ასეთი დონის ახალგაზრდები და ასე მოაზროვნენი თუ იქნებით, ეს ძალიან ბევრ დადებიც მოუტანს ქვეყანას. ძალიან დიდი მადლობა. მე ძალიან მოხარული ვარ ჩვენი როგორც ლექტორის მიერ ჩატარებული საინტერესო ლექციით, ასევე მსმენელებით, რომლებიც ძალიან მიყვარს და განსაკუთრებით მახარებს ის ფაქტი, რომ ხშირად ხედავ ნაცნობ სახეებს და ერთი და იგივე ადამიანებს ჩვენს მიერ ორგანიზებულ ლექციებზე. მინდა მოკლედ გითხრათ, რომ ჩვენ ეს არის ლექციათა ციკლი, რომლის ჯამში 9 ლექცია ჩატარდება სწორედ ამ საქართველოს ევროპულ გზასთან დაკავშირებით და შემდეგი ლექცია იქნება უკვე 9-ში. დანარჩენ ინფორმაციას ჩვენ გვერდზე განვათავსებთ. მადლობა ბატონო ჰენრი, ძალიან დიდი. კიდევ ერთხელ და იმედი მაქვს კიდევ შევხვდებით და შემდეგში უკვე სააუდიტორო სივრცეშიც გვექნება ლექციების ჩატარების შესაძლებლობა. დაგემშვიდობებით დღეს. ძალიან ბევრი მადლობა და გისურვებთ ყველას წარმატებას. მადლობა, გაიხარეთ. გაიხარეთ. პირიქით მადლობა თქვენ. მადლობა. გაიხარეთ.